ამ შენობაში უკვე 855 დღეა ვერ წაიკითხეს ტომოსი, რომელიც რუსეთისგან უკრაინის რელიგიურ იდეოლოგიურ დამოუკიდებლობას იუწყება და ქართულ თარგმანში მხოლოდ 1074 სიტყვა. ან შეიძლება წაიკითხეს, მაგრამ არ გვეუბნებიან. ყოველ შემთხვევაში დაპირება, რომ ტომოსის საკითხის შემდეგ გადაწყვეტდნენ, ეღიარებინათ თუ არა უკრაინის ეკლესიის ავტოკეფალია, შეუსრულებელია. სანამ აქ ფიქრობენ, მსოფლიო მართლმადიდებლურ რუკაზე ორი ალტერნატიული რეალობა დადგა. მსოფლიო პატრიარქი ილია მეორეს მოიხსენიებს, როგორც სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, ცხეთა თბილისის მთავარ ეპისკოპოსი, ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტი, უწმინდესი და ორიენტარესი. ხოლო ერთ მორწმუნე ოკუპანტი რუსეთის ეკლესიის საჭეთხობელმა ტიტულიდან ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტი გააქრო. საქართველოს საპატრიარქოს მორიგი რუსული თავის ტკივილი ამ ხელმოწერიდან დაიწყო. სოფლიო პატრიარქის გადაწყვეტილებას მიანიჭეს უკრაინას ავტოკეფალია, მალევე მოყვა მოსკოვის საპატრიარქოს შიდა ეკლესიური კავშირების განყოფილების უფროსის მიტროპოლიტ ილარიონ ალფეევის მუქარა რასია 24-ის ეთერიდან, რომ საქართველოს ეკლესია საფრთხეშია. მას შემდეგ 2 წელი, 4 თვე და 4 დღე გავიდა. ქართული ეკლესია კი ვერ ჩამოყალიბდა როგორ მოიქცეს. ცუდია, რომ რუსეთის ეკლესია ერევა თქვენი ეკლესიის შიდა საქმეებში. ცუდია, რომ ერევა იქ, სადაც კი შეუძლია. მას ჭირს დაავადება მესამე რომისა. სურვილი აქვს გაფართოვდეს, წინამძღოლობდეს სრულიად მართლმადიდებლობას. მაგრამ მისი ეს მისწრაფება ამაოა. მესამე რომის სინდრომით შეპყრობილიც კი აღიარებს, რომ ერთადერთი, ვისაც შეუძლია სხვა ეკლესიის ავტოკეფალია აღიაროს, სწორად მსოფლიო პატრიარქია, რადგან თავის დროზე რუსეთმაც კონსტანტინოპოლის საპატრიარქოსგან მიიღო დამოუკიდებლობა. პროცესი კი ყველა ეკლესიისთვის ერთნაირია. უკრაინის ეკლესიამაც ზუსტად იგივე წესით მიიღო ავტოკეფალია, როგორც მიიღო საქართველო და ყველა სხვა დანარჩენმა ეკლესიამ. აბსოლუტურად რაიმე ისეთი განსხვავებული რამ ამ აქტში არ ყოფილა. ამიტომ საქართველოს ეკლესიას მართებს, რომ აღიაროს უკრაინის ეკლესიის ავტოკეფალია. თუ შენ აღიარებ მართლმადიდებელი ეკლესიის ეკლესიოლოგიას, რომლის მიხედვითაც მხოლოდ მსოფლიო პატრიარქს აქვს უფლება მიანიჭოს ამა თუ იმ ადგილობრივ ეკლესიას ავტოკეფალია, შენ უნდა აღიარო უკრაინის მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალია. თუ შენ აღიარებ ეკლესიოლოგიის რუსულ მოდელს, სადაც ასე ვთქვათ, დედა ეკლესიას აქვს მხოლოდ აღიარების უფლება ამა თუ იმ ადგილობრივ ეკლესიის, მაშინაც უნდა აღიარო უკრაინის მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალია. ფაქტია, რომ უკრაინის ავტოკეფალიის ავტოკეფალური ეკლესიის დედა ეკლესია მსოფლიო საპატრიარქო. კანონიკურად უკრაინის სახელმწიფოს მრავალწლიანი სწრაფვა დამოუკიდებელი ეკლესიისთვის ყველა საეკლესიო წესის დაცვით მოხდა. კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს მოქმედება თანმიმდევრულია და მართლმადიდებელი მრევლის ერთიანობის დაცვისკენ ამიმართული. ახლა რა პრინციპით მოქმედებს კონსტანტინოპოლი? ეს არის პრეიურიდიციის უფლება, როდესაც უზენაესმა სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ესა თუ ის ნივთი ან ესა თუ ის ტერიტორია ეკუთვნის შენ და არავისარ აქვს უფლება, რომ ამ გადაწყვეტილებას, ეს გადაწყვეტილება დააყენოს ეჭვის ქვეშ. იმისათვის, რომ დაიცვას ეკლესიის მთლიანობა, თავის იურისდიქციაში მყოფ ტერიტორიებს იჭრის და აძლევს მათ ავტოკეფალიას ამ ერთობის შესანარჩუნებლად. რუსეთი ყველაფერ ამას ებრძვის და აყენებს ეჭვის ქვეშ, რაც, რა თქმა უნდა, არ არის სწორი. თეოლოგიურ თუ კანონიკურ საკითხში არ არსებობს შემაფერხებელი კომპონენტი, რამაც შეიძლება ეს, ასე ვთქვათ, დააყოლოს. ერთადერთი პრობლემა, რასაც მოხედავდა, რასაც ჩემი გამოცდილება მეუბნება, ესა პოლიტიკური პრინციპი. რუსეთის ეკლესიამ პოლიტიკური და სამხედრო ინტერვენცია ამ რეგიონებში სათავისოდ გამოიყენა. ჩადგა იქ ფეხი და დგას. ჰყავს კიდევაც, როგორც ვიცი, საკუთარი ეპისკოპოსი და შექმნილი ვითარებით სარგებლობს. რაც შეეხება თქვენ სიტყვებს, თუ საქართველოს ეკლესია ცნობს უკრაინის ეკლესიის ავტოკეფალიას, მაშინ მოსკოვის საპატრიარქო ცნობს აფხაზეთის ავტოკეფალიასო. ეს არის ზეწოლა და შანტაჟი, რომელსაც საფუძველი არ აქვს. ამ ინტერვიუდან სინოდის წევრმა მეუფე ნიკოლოზმა მხოლოდ სიტყვები რაც შეეხება თქვენს სიტყვებს გაიგო. ბატონ გიორგის მოქმედება ეს არის დესტრუქტიული მოქმედება.
საგანგებო ვიდეოს ჩაწერა და საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურმა ოფიციალურ გვერდზეც დადო. ისე რომ თავად მსოფლიო პატრიარქის დიდი ხნის განმავლობაში პირველად ქართული ტელევიზიისთვის მიცემული ინტერვიუ, რომელშიც ჩვენი ქვეყნისთვის და მრევლისთვის არაერთი მნიშვნელოვან საკითხზე იყო საუბარი, ბოლოს და ბოლოს რომელშიც საქართველოსთვის და მისი უწმინდესობისთვის ილია მეორესთვის საღდგომო მილოცვა იყო, არც კი გაუზიარებია. არიცის ესე იგი ნამდვილად ვითარება საქართველოში და ქართული ჟურნალისტიკის ხრიკები და წარმოიდგინეთ ესეთი სოლიდური სახით, სოლიდური პიროვნება. ეხლა არ ვაკეთებ ირონიზირებას, მე ვამბობ, მსოფლიო პატრიარქის თვალში ჩადის საქართველოდან ამ გაჭირებულ ჟურნალისტი და ეუბნება ესეთ რამეს, რომ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია არ აღიარებს უკრაინის ავტოკეფალიას, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს შიში. ეს არის ჟურნალისტის ფორმულირება. ესე იგი ჩვენ გვაქვს შიში, რომ როგორც კი ჩვენ ვაღიარებთ უკრაინის ავტოკეფალიას, იმ წუთშივე რუსეთი აღიარებს აფხაზეთის ავტოკეფალიას. აი მე მინდა გითხრათ, რომ ეს განცხადება არამარტო აბსურდულია თავისი შინაარსით, არაფერი საერთო ამას რეალობასთან არ არის, რომ არ შეიძლება ნორმალური სასულიერო პირი განათლებული ოდნავ მაინც რუს ეკლესიო წესებიცის ამას ამბობდეს. ნიკოლოს იაკობი გაუნათლებელი გონია, ან არახსოვს სინოდის არაუბრალოდ კიდევ ერთი წევრის, არამედ იმ მომენტისთვის ქორეპისკოპოსის, ანუ ქართული ეკლესიის სახელით ოფიციალური პოზიციის გამოხატვის უფლები და აღჭურვილი მღვდელთავრის ეს განცხადება. ცოტა ხანში მაგის სამფლობელოა დღეს, ეხა ეტყვის აფხაზებს და აწერინებს ნებისმიერ წერილს და მიერთებს ეკლესიას. გასაფიქრებელი საკითხია რა, მასე გადასაწყვეტი ხო? მასე ადვილად გადასაწყვეტი არ არის. შეიძლება საბოლოოდ დავკარგოთ მაგითი აფხაზეთი და ცოტა ხანში მერე ცნობ აფხაზეთი. მიუხედავად იმისა, რომ კათოლიკოს პატრიარქმა ილიამ მაგალითად ტიტულში საგანგებოდ შეიტანა ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტის ნაწილი, მოსკოვის პატრიარქი თავხედურად, გამოუგზებელი თავხედობა ყველაფერთან ერთად არა, უარს ამბობს მის მოხსენიებაზე ამ ტიტულით. ეს ნიშნავს, ის არ აღიარებს რეალურად წაგართვეს და მსხვერპლი ხმას არ იღებს. იქ თუ თქვა ერთი ან ორი მდელი შევიდა და ამით რაღაცა დაირღვა, ეს არის ერთი საკითხი. თუ თქვათ სრული ტიტულატურით არ იხსენებს, ეხლა რომ საქართველოს როგორც ხედავთ თბილისის ეპისკოპოსი და კიდე ბიჭვინთის, ნუ ესეც ნუ კარგი გასაგებია, ეს რაღაც დარღვევა ესე, მაგრამ ეხლა წარმოიდგინეთ, რომ აღიაროს აფხაზეთის ეკლესია, მაშინ უკვე ერთ დაუნგრდელს კი არ შეუშვებს იქ საერთო ეპისკოპოსი დანიშნა. აი ხა თუ ასე თქვა ჩვენი ეპისკოპოსი ახერხებს მაინც გადასვლას, გადმოსვლას და იგი ასე თქვა, ესეც ანუ განსხვავება ძალიან დიდი იქნება. არაფერი არ მოხდება. არავინ არ აღიარებს აფხაზეთის ეკლესიის ავტოკეფალიას, იმიტომ რომ ყველა ავტოკეფალიური ეკლესია მისცეს ეს კანონიკური წყობა, რომ ავტოკეფალიის მინიჭების უფლება, ეს არის ექსკლუზიური უფლება, მხოლოდ კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს. ეს ამის რეალობა არ დადგება და არ დადგება ძალიან პრაგმატული მიზეზის გამო. ეს პრაგმატული მიზეზი არის რა, რომ ერთადერთი ასე ვთქვათ ტოტი, რომელსაც საქართველოს საზოგადოებაში რუსეთი აქტიურად ეერთნობა, ეს არის მისი მართლმადიდებლობა. იმ შემთხვევაში, თუ კი იგი აღიარებს აფხაზეთის ეკლესიას ავტოკეფალიას ოფიციალურ დონეზე, იგი გამოდის, რომ აი ამ ტოტსაც მიჭრის. ქართულ ეკლესიაში არიან უკრაინის ავტოკეფალიის მომხრე მღვდელსახურები, თუმცა მათი ხმა სინოდის ყრუდუმილში არ ისმის. ის რაც შეიძლება ძნელად ხორციელდება, აუცილებლად განხორციელდება, მე მჯერა ამისი და ადრე თუ გვიან საქართველოს მოუწევს აღიარება და რაც უფრო ადრე მოხდება, ეს უკეთესი არის. იმიტომ რომ ისტორიას არ შეიძლება წინაღუდგეს, გარდაუვალი ფაქტია და უბრალოდ ვინც აღუდგება, ის შემდეგ გვიან შეიცნობს აი ამ ამოებას, ამ წინააღმდგომის. ჩემი აზრით ყველაზე უფრო გონიერი გადაწყვეტილება იქნებოდა, რომ არ ვიჩქაროთ. მით უმეტეს, რომ ჯერ კიდე როგორც გითხარით, უმრავლესობას არ უცნია. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ის რომ ჩვენ ვცნოთ, ვთქვათ ეხლა რომ ვცნოთ, ეს ფაქტობრივად ნიშნავს, რომ ჩვენ რუსეთის ეკლესია ძალიან დიდი ალბათობით გაწყვეტ ჩვენთან ურთიერთობას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რუსეთის ეკლესია თუ გაწყვეტ ჩვენთან ურთიერთობას, ჩვენ
ძალიან დიდი პრობლემის ქვეშ ვაყენებთ ჩვენს თანამოქალაქეებს. ძალიან ხშირად ჩვენი მოქალაქეები დადიან რუსულ ეკლესიაში და ანუ არასერიოზული არგუმენტი ამის განხილვაც არის, ხო? ერთი ვინ ტესტი იქნება სადმე იქ, რა ქვია, რა არის ქართველის ამომცნობი კათოლიკოს პატრიარქის იურისდიქციაში მყოფი არც ერთი მღვდელი არ არის რუსეთის მართლმადიდებელი ეკლესია და საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია იურისდიქციას ვერ ახორციელებს, ეს ალბათ სიახლე არ უნდა იყოს ამ ადამიანებისთვის, ხო, რომელიც ამტკიცებენ ამას. ყველა მღვდელი, მათ შორის ქართველიც არის რუსეთის პატრიარქის იურისდიქციაში. შესაბამისად, რაც არ გაქვს, იმას ვერ წაგართმევენ. თუ ეს მაინც დაუშვა, ეს არის თვითნებობა, არაფერი საერთო ეკლესიურ სამართალთან ამას არ აქვს და კიდე მეტად ძლიერდება ქართული პოზიციები ეკლესიაში, უკვე ჩვენი მოკავშირეები ხდებიან მთელი დასი ბერძნულ ეკლესიებისა, როგორც არის იერუსალიმი, როგორც არის ალექსანდრია, კონსტანტინოპოლი, ანტიოქია და ასე შემდეგ. რომ ძალიან გავლენიანი ეკლესიებია. რა სწორია, ამ ეკლესიების უკან არსად არ დგას სახელმწიფო. არც ძლიერად ყველა არის სუფთა ეკლესიები. მაშინ როცა მოსკოვის ეკლესიის უკან საპატრიარქოს დგას იმპერიული რუსეთი, მართლმადიდებლობა მათთვის არის ესე ვთქვათ ის მნიშვნელოვანი იდეოლოგია და წარმოიდგენს რუსეთი თავის თავს მესამე რომად, ანუ როგორც ჰეგემონი, როგორც წარმმართველი ძალა და აზნებს თავის თავს უფლებას, რომ აი ეს ყველაფერი იქნას გამოყენებული მათი პოლიტიკური ინტერესები. Ну ამ თვალსაზრით ის არის შეფუთული ეს ახალი რუსული იმპერიალიზმი. ეკლესიასთან, რომელსაც მედესანტემა მამაობის დანაყოფი ყავს თავის გასაბერი ეკლესიებით, აქვს სამხედრო საკათედრო ტაძარი და ჰეგემონიც მხოლოდ ერთი ყავს, ჭიდრო კავშირებს ქართველი იერარქები მუდმივად უარყოფენ. თუმცა ფიცის ბოლოს ჩანს სულ ახლახანს მეუფე ნიკოლოზის წირვა მოსკოვში. მოსაყრე შიოს რუსული განათლება და ისტორია, რომელიც ცალსახაა. 1921 წლიდან საქართველოში არცერთი პატრიარქი არ არის არჩეული საქართველოს ეკლესიის სინოდის მიერ. ყველა პატრიარქი არის დანიშნული მოსკოვით. ეს პარადოქსული მომენტია, ხომ? რომ ავტოკეფალიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანესი ატრიბუტი არის რა? რომ ეს ავტოკეფალიური ეკლესია თვითონ ირჩევს თავისი ეკლესიის თავს. მთელი 18 საუკუნე, პირველ საუკუნიდან დანარჩენ სულ ყოფს რუს ბერძნულ ტრადიციაზე, ბერძნულ კონტექსტზე, კონსტანტინოპოლის კონტექსტზე მიმული ეკლესია. და რაღაცას ეს 2 საუკუნე რატო წოლის ამ 18 საუკუნეს არ მესმის. ნებისმიერ შემთხვევაში ეს არის ან უკეთეს შემთხვევაში სიზარმაცე და ტრადიცია და რომ მიჩოვლიოთ რუსეთს, ან რო პირდაპირ რუსეთის გამიმართებით. რაც არც ერთს არ გამოურიცხავ და არც მეორეს არ გამოურიცხავ. და დღეს კეთილი ვინებოთ და მიიღონ საბდელოება, მიიღონ სინოდვა ვაშკაცური, თუ შეიძლება ასე ეთქვას, პრინციპული ისტორიული გადაწყვეტილება და დაუბრუნდეს თავის სამშობლოს. საეკლესიო კანონიკური სიმართლის გარდა უკრაინის ავტოკეფალიის აღიარება საქართველოსთვის გეოპოლიტიკურადაც მნიშვნელოვანია. მინდა ვთქვა, რომ უკრაინელები ძალიან მტკივნეულად აღიქვავენ ამ საკითხს და ძალიან აფასებენ იმ ქვეყნების მხარდაჭერას, რომლებმაც ცნეს უკრაინის ავტოკეფალია. ჩვენ ორმხრივი ჩარჩო ხელშეკრულება გვაქვს, უნიკალური ხელმოწერილი თანამშრომლობის, მეგობრობის და ურთიერთდახმარების თაობაზე. უკრაინელები თავის მხრივ ამ სტრატეგიული პარტნიორობის ცნებაში დებენ, ასე ვთქვათ, ყოველდღიურ აი სიღრმისეულ მეგობრულ დამოკიდებულება საქართველოს მიმართ. და რა თქმა უნდა, ჩვენ ვალდებული ვართ, ეს მე ვფიქრობ, ჩვენ ვალდებული ვართ, რომ იმისთანამ ტკივნეული საკითხი უკრაინის, როგორც არის მაგალითად ავტოკეფალიის მინიჭება, ამას ჩვენ მხარი უნდა დაუჭიროთ, ეს ჩვენი მეგობრული ვალია. რამდენიმე დღის წინ უკრაინაში ჩასული შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ენტონი ბლინკენი უკრაინის პატრიარქს შეხვდა. ამერიკის წინა ადმინისტრაციის სახელმწიფო მდივანმა მის ბოლო საგარეო ტურნეში თურქეთში ყოფნისას მსოფლიო პატრიარქთან საგანგებო შეხვედრა გამართა. ასეთ პოლიტიკურ ვითარებაში საქართველოს პასიურობა კიდევ უფრო გასაკვირია. ჩვენ ღიად ვაცხადებთ, რომ როგორც უკრაინა, ასევე თურქეთი არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები. ამიტომ ეს სამკუთხედი ძალიან საინტერესოდ იკვეთება. ეს ამ სამკუთხედის სიძლიერე ბუნებრივია დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენად ძლიერი კუთხეები იქნება ეს სამივე, ანუ უკრაინა, საქართველო და თურქეთი. უკრაინის სიძლიერის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი არის საკითხი, რომელზეც ჩვენ საუბრობთ. ამიტომ ეს გადაწყვეტილება ავტოკეფალიის ცნობის იქნება
უდავოდ ხელშემწყობი უკრაინის გაძლიერების. გავა რაღაც 10 წელი, 20 წელი, 30 წელი და ადრე თუ გვიან მაინც ეს მოხდება. რატო ჩქარობენ ესე მე არ მესმის. დღეს გვაქვს უნიკალური შანსი უკრაინასთან ერთად მოვახდინოთ ცივილიზაციური რღვევა, ცივილიზაციული თუ შეიძლება ასე თქვას, აი ჩიპის ჩაჭრა რუსეთთან. რაც შეუძლებ ხოლმე ეკლესიას, მე ხოს არ ავის. ჩვენ ვართ ნომერ პირველი, ის კი არა, რომ მოდი დაველოდები ხები როგორ მოიქცევია და ბოლოში ჩვენ ვაღიარებთ, არა, ჩვენ უნდა ვიყოთ პირველები, ჩემი აზრით. ესაა ჩვენი თავი გამოწევა, ჩვენი დავალება თუ შეიძლება ასე თქვას, სოფლიო მართლმადიდებლური ეკლესიის კონცეფციიდან გამომდინარე. და ამას ჩვენ საფწოხოროდ ამას ასე ხელიდან ვუშვებ და ჩვენებს რამდენ სუსტი არის ჩვენთან ეს ისტორიული გააზრება, ისტორიული მომენტისა, რომ დღესაა ეს დრო და ხვალ გვაგვიან იქნება.